საინტერესო რამ აღმოაჩინე. აი, ნაყინის გამოყენება. შეარჩევა რომელი ნაკინი გინდა აკრიფა ეს ალბატონი და ბაჟბატონი არ ვიცი ამზადებს შეარჩევა კიდე და კიდე გინდა პაბიკა ანორალა და სეპარაცია ოკო უკვე დაგარა ნახსენა და აი აი რა ხდება ვერ გავიგე აა ვე ასამოს და კიდე მოგაცდეს უკვე მზად აბენს რა მაგარი ტიპია ვაა თამაში სწორია მაგრამ ნაპირს სასწაული ფასი აქვს სადღაც 15 ლარი გამოდის ერთი ჭიქა. ა ფოზე ხოლმე რაიფებს. This laparacos supporter. Yeah.